Hello, everyone. Moge salmevit. Cigrebo, avarogurahat, mudam cemo picrebo. Imediaro magratahata, imediaro zalien magratahata, rogo schedau tuque. Eseți naționobi locația, megobrebo, eseți san magari cuhna, cuhnis locația. Da vi s-ați gândat, samza de euro dauzahe, da vi s-ați gândat. Vinți gândat, kitcheni dauzahe, da vinți gândat, da vi s-ați gândat, dauzahe. Ყველას მოგესალმებით, მეგობრებო. Პირველ რიგში მოვიკითხავ და რა თქმა უნდა, ყველაზე უპირველესად ნინი ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან სასწაული, იმიტომ რომ ნინი მე ყველაზე ძალიან მიყვარს და რა თქმა უნდა ეს იცის თქვენც და ყველა მიცის, ასევე ნელიკოს, მარის, დათუნას, ირაკლის, თიკოს, ძალიან საუკეთესო ადამიანები, ასევე ხათუნას თავის ოჯახთან ერთად და განსაკუთრებით თომას და ლილეს ძალიან მაგარი კაი ხალხი, ძალიან სასწაული და ძალიან მაგარი მართლა, ძალიან მაგარი და ყველა იმის ოჯახსაც მოვიკითხა, ვინც მე მიყურებს, მაგალითად შოთა გილიგაშვილის ძალიან მაგარი და ასევე ვანო ზურაბაშვილის ეგ რა თქმა უნდა თქმაც არ უნდა ისეთი ძალიან სასწაულები არიან და რა თქმა უნდა ყველას ოჯახს მოვიკითხავ, მეგობრებო, ყველას ოჯახებით მოგიკითხავთ, ყველას ოჯახიანად და ესა Miha Vega Santalos, Stony Coldet Nolor Moci, Liana Batela Shuili, Zalian Magari, Adamia Nebi Hart, Fuela, Moge Salme Bit Megobrebo, Asem, Mive Salme Bi, Jan Soras, Zalian Magari Adamiani, Kanti, Zalian Magari Adamiani, Ise Magari Pricolierti Adamiani, I love sucking dicks, nu, Egeti nickname Mirugak, Magari Pricoli Hazmao, Ha, magari pricoli har. Da, zan magari har, nu mă gălet. Zalian magari, ase, nini un apcoșuili, zan tu si, zalian magari, anu daci da uita șuili, Sandro Siordia, Sandro, Rakuia, Sandro Bacia șuili, zan magari harhi, mogi kit haus, me voda, rat kma unda coelas mogi kit haus, twins, ojahebit mi urept, twins, ojahebit armi urept, twins, isemi urept, ყველას მოგიკითხავთ აუცილებლად, ოთო ოთარას მოგიკითხავ აუცილებლად, ძალიან მაგარი შჯ ვჯ ვიუჯ რაღაცა, ნუ ეგეთი უცნაური სახელია, ჰელადოს ბრანდო, გრანუ ზანგიგელა 69, იგივე, ნუ მოკლედ ეპყობა გაბერძენდა, ძალიან მაგარი, და ძალიან მაგარი, ესა თეკლა ნიკოლეიშვილი, ძალიან მაგარი ადამიანი, ძალიან ისა Da, la moclet, Gheorghi Gikia, Gheorghi Bagdavadze, Gigio Laguilawa, da, nu moclet, coele Gigi Muracașuili, Zalian Magari, Adamia Nebihat, coele ni, Ravici, moclet, Zan Magari, da, rogoț, țina videoze, nahet, nahet, au, hedau, აქტიურობა არ არის მეგობრებო, ნუ ცოტა გააქტიურდით, გახალისტით, რა თქმა უნდა ეს თქვენთვისაც კარგი არის, თქვენთვისაც კარგია და რა თქმა უნდა ჩემთვისაც კარგია და რა თქმა უნდა იმ კონტესტენტს გთავაზობთ, რაც ყველაზე ძალიან მოგწონთ, მუკბანგები და რა თქმა უნდა რა ვიყიდე სერიები, ძალიან მაგარი რაღაც, ნუ მოკლედ, ძალიან მაგარი, ძალიან მაგარი გამახარეთ, ნუ ხართ პასიურები, გახდით აქტიურები და ძალიან მაგრად იაქტიურეთ, მეგობრებო. რავი, მოკლედ ძალიან მაგარი ისა, ძალიან მაგარი ისა ვარ გახარებული, იმიტომ რომ სასწაულები ხართ ყველანი და ყველა ჯიგრები ხართ. ასევე მივესალმები ბაინდურას, ძალიან კარგ ადამიანს ნიგერების ჯინაზე, შენც მოგესალმები ძმაო. Da, მოკლედ ყველას მოგესალმებით. ყველას მოგესალმებით, რავი, მოკვისა, დალი-დალის, რა თქმა უნდა და ძალიან მიყვის, რატო აღარა კომენტარებს, რამდენიმე ვიდეო არ დაუკომენტარებია და ძალიან მიყვის, სად არის, იმიტომ რომ ძალიან კარგ კომენტარებს წერდა ხოლმე, რავი, სად არის ახლა, რავი, მოკლედ, იმედია კარგად არის და სადაც არის იქ გაუმარჯოს და სადაც ახართ იქ გაგიმარჯოს ყველას. ძალიან მაგარი და ძალიან მაგარ პოზიტიურ კომენტარებს წერდა ხოლმე და რავი მოკლედ ეს რამდენიმე ვიდეო აღარ დაუკომენტარებია და რატო აღარა კომენტარებს არ ვიცი
Da, da, მოკლედ ძალიან ძალიან მიხარიხართ, მეგობრებო, ძალიან მიხარიხართ. Da, დღეს რა უნდა შემოგთავაზოთ კიდე? Რა უნდა შემოგთავაზოთ მუკბანგი? Review. Unboxing-ი. Unboxing review. Abara. Რა უნდა შემოგთავაზოთ? Რა უნდა შემოგთავაზოთ და დღეს უნდა შემოგთავაზოთ What to buy part 7. Anu. Nazili 7 ra viqidesi da i chveni naqidoba ai sakmaot didi parki თქვენ მთავარია იაქტიურეთ და რა თქმა უნდა გამოიწერეთ და ლაიქეთ და კომენტარი და ფოლოვეთ არხი რა თქმა უნდა პირველი მეგობრებო ეს არის ჩიფსი ჩიფსი რა თქმა უნდა ჩიფსი ეს ძალიან მაგარი ჩიფსი და ეს არის მეგობრებო ფრინგლსის ჩიფსი ძალიან მაგარი ფრინგლსი ძალიან კარგი მაგარი ფრინგლსის ჩიფსი შემდეგი მეგობრებო შემდეგი არის აი ეს Cocktaili, visas giquat. Ეს არის მეგობრებო შეიკი. Შეიკი ძალიან კაი შეიკი, რომელიც პივაც არის და ლიმონადიც არის, რა თქმა უნდა, კოქტეილი. Აბა სხვა რა არის? მეორე ბოთლი შეიკი. Აჰა, ესა. Ну. ასევე კიდე გვაქვს ეს რაღა ორეოს პეჩენია. Რომელიც ბაბოს უკიდე მაგრამ მეც სიამოვნებით შევჭამ. ძალიან მაგარია. ასევე კიდე გვაქვს სპრაიტი. აი სპრაიტი აქ არის სპრაიტი. Ну ეს პატარა რა ვიყიდე არის რა. ასევე კიდე გვაქვს აქა კოკაკოლა უშაქრო. Ai Coca-Cola ușacru, dai inahet. Ai Coca-Cola ușacru. Șemdegi, șemdegi da gagua, cum e gobre, bo, zalian da gui sota oda, cvedi parki, dres, sota vi ide da gatsebi. Da șemdegi gua ca este sau ja homarojni. Ai? Ai me gobre, bo, sau ja homarojni, romelis. Magaria da romelis sa sauliat. Da, ca gua, visat zalian gigoast. Და ვისაც ძალიან მოგენატრათ ძალიან მაგარი რაღაცა მეგობრებო ძალიან მაგარი რომელიც ვიყიდე 12 წალი ყველაზე მეტი ეს ვიყიდე მომენატრა მეგობრებო ესეთი აი ეს არის ტურბო კევები და საერთოდ კევის მიქსები აი რაღაცა სხვადასხვა კევები და ამ ყველაფერში გადავიხადე 10 მეტი 10 ნაკლები აი ეგ ჩეკიც არის მაგრამ ჩეკი დამივარდა, მე რა ვიცი სად არის. 100 მეტი 100 ნაკლები ეს ყველაფერი გადავიხადე 40 ლარი. აი ეს არის 40 ლარიანი პაკეტი დღეს და კიდე გადაგათვალიერებინებ, დაგათვალიერებინებთ რა, რა არის აი. აი მეგობრებო, ჩემი ნაკიდობა ეს ფრინგლსი, ეს სასმელები და ძირითადად სასმელებია სულ ანუ სპრაიტი, შეიკი, ანუ კოქტეილები, ეს ისა მაროჟნი და ეს ორეო, რა თქმა უნდა, ორეო ყველაზე კარგი ჩემთვის კაია და კევები. რავი, კევები, პატარა კევები რაღაც. გავერთობი და ეს კიდე უშაქრო კოკაკოლა. აი, კიდე ერთხელ გადაათვალიერეთ და ნამდვილად მოიწონეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო, დაალაიქეთ და კომენტარი და ფოლოვეთ არხი, რა თქმა უნდა, და იმედია ესეც გააკეთებთ, ნუ ხართ პასიურები, გახდით აქტიურები, აი უკვე მეორე ვიდეოს შემოგთავაზეთ დღეს და აი ნახეთ ჩემი ნაკიდობა, რომელიც არის 40 ლარიანი პაკეტი. 40 ლარი პაკეტი, აბა. თქვენ იცით როგორ მოგეწონებათ. აი ესეთი. აი შეიკები ძალიან მაგრად მიყვარს, კოქტეილები ამ ბოლო დროს. ანუ როდის არ მიყვარდა.
Magram ravi, esetia. Ho, da, nu. Ehlavi dagi brundebit megobrebo. Megobrebo, ai sruli kevebi, ai? Ramdeni kevi sari, ai es. Sruli kevebi, ai es cu la peri vikide megobrebo magaziashi titami romelis. Fenta nahlu ga ixna. Me magaroshi uschorom magram es ca ixna vinț ițit. Iliad mindashi anu Ulian Okashi. Vinț akaure bihart. Gecodinebat vinț arada. Modit da isiamonet. Titamit. Ძალიან მაგარი აი ესეთი აი ეგეთი მოკლე ლისტი მაქვს დღეს საყიდლებისა. იმედია რომ მოგეწონებათ და იმედია არ იქნებით პასიურები და იქნებით აქტიურები და გამოხატავთ ლაიქებით და კომენტარ ფოლოუ ჟიარ საბსკრაიბებით. Ai ესეთი მოკლე სიამაკ დღეს. ეგეთი მოკლე სიამაკ და ნავი იმედია რომ მოგეწონებათ მართლა და ძალიან მაგარიც იქნება. აბაჰე მეგობრებო, აბაჰე მომავალ ვიდეომდე, მაგრამ მომავალი ვიდეო ძალიან მაგარი იქნება, ძალიან მაგარი. ოთ არ გეტყვით რა იქნება. Surprizi იქნება და ძალიან მაგარიც იქნება. Და ისევ როგორც ეს ვიდეო და ყველა ვიდეოა ძალიან მაგარი ხოლმე. თქვენ მთავარია გამოიწეროთ, დაალაიკოთ, დააფოლოვოთ, დააზიაროთ, გააზიაროთ, დააშიაროთ, გააპიაროთ არხი ძალიან მაგარი და ძალიან მაგრად გამახაროთ. აბა ჰე, თქვენიცით და თქვენმა აქტიურობამ. ნუხართ პასიურები, გახდით აქტიურები და ერთად გავაძლიეროთ არხი, რომელიც არის მიროს ჩანელ ძალიან მაგარი. გახარებული ვარ, ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ უკვე 502 ვართ თქვენი წყალობით. ძალიან მაგარი გახარებული ვარ, ძალიან სასწაული. ისა ასევე მოგესალმები Digital Room, ანუ გაო შეკელაშვილი ძალიან მაგარი ადამიანი, რომელიც მართლა კარგია, შენი ოჯახით მოგესალმები ძმაო. და არავი კოსტა ვაწაძესაც მივესალმები, ნიკა კოხტაშვილს, რომელიც ძალიან მაგარი საჩუქარი გამიკეთა და რა თქმა უნდა ნახეთ კიდეც რა unboxing-ი მქონდა. დაუცილებლად თუ არ გინახიათ ნახეთ, შედით ჩემ არხზე და ნახავთ რა ვისაც არ გინახიათ რა საჩუქარი მომიწყნა. მადლობა ნიკა და ნიკასნაირები ყველა ღმერთმა ამრავლოს. და ბოლოს მეგობრებო, ბოლოს კი არა, ეგ ბოლოს როგორ შეიძლება თავშიც ვთქვი, რა თქმა უნდა, პირველი ვთქვი და უპირველესი ვთქვი. კიდე ერთხელ მოგესალმებით სულყელას და კიდე ერთხელ მოგესალმები ნინი ნელიკო მარითიკო და თუნა ირაკლი და განსაკუთრებით ნინი, იმიტომ რომ ეს ადამიანი ჩემთვის სასწაულია, ძალიან მაგარია. ძალიან სასწაული და ძალიან მაგარი ადამიანი. ეს ვიდეო იქნება 15 წუთიანი ზუსტად და რა თქმა უნდა ეს თქვენ თავარია უყუროთ, დაალაიკოთ, დააფოლოვოთ, გააზიაროთ, დაასაბსკრაიბოთ არხი და რა თქმა უნდა გავაძლიეროთ და გავაგრძელოთ საპორტი. ძალიან მაგარია, კიდე ერთხელ გადაათვალიერეთ, ნუ კი გადაათვალიერეთ, მაგრამ გადე, აჰა, აი დავაპანორამოთ ხედი, აი ეგეთი. მე არ ამჩვევია ეგეთი ცოტა რაღაცის ყიდვა, მაგრამ ნუ სახშიც ან ბევრი რამე მქონდა და რავი რაც არა მქონდა ის ვიყიდე, თუმცა თქვენიცით რომ ძალიან ბევრი ერთი 4 პარკი მაქვს ხოლმე, რა თქმა უნდა, ვინც იცით 4 პარკი მაქვს ხოლმე სავსე და შეიძლება მეტიც, შეიძლება ნაკლები, მაგრამ ერთი პარკი დღეს ყველაზე ნაკლებია. Ну, ესეთი. კარგია და გემრიელი. აი, ამის გასინჯვა მინდა, ამის, იმიტომ რომ ეს არ გამისინჯია. ამობენ რომ კარგიაო, ნუ კოქტეილი, რავი, მოკლედ და აბა გავსინჯოთ. თქვენთან ერთად გავსინჯოთ? კი ბატონო, გავსინჯოთ. აბა, ჰა, გავსინჯოთ. მაგრამ, ნუ 15 წუთიანი უნდა ყოფილიყო ვიდეო, მაგრამ
Ara. Modi amaze țalke bankshe moktavazebt mugmza is upro kargi ikneba vidre ekhla. Auzilevlat shemoktavazebt megobrebo auzilevlat dresve tken tavaria gamoiçenet da like da comment da follow da azieret arxi. Aba he, aba ho, like, comment, subscribe, follow, don't forget please.